Μομίλο τη Οτχολά, 30 ηλίτρε, τσουέν πολλά μερτά γαουγέτρο, με τι αγρέπε, που ήταν έρθα. Πρώτον, προκουρατούρα, μου αμ τα ώρα καμουτζίεβα, ρατσιέ χεμπά, υπερή σάκιτ, τα καμουλίντεν, τα μέσα βέβαια. Πολλά στου εσάρι. Τα δε βιτσι μολένα, είναι τώρα εσάρι, σαμαρτλή, αγδγένα, ούντα τα αγρέτουε ή στα δεβίτη μου λένε αρού ես αγάρι πιβολή σάκμε μέρας γαμιδία τα ασε καγτζελδεύα τα ρατσκολάς τα δεβίτια ταύρωπα ταύις τα να πήρεψ ασούλεψ προγούρς ασεβε σαμαρθαλής αγδγενάσι ασεβε δαρτούνε πουλιουάρ όλα τα να τσέσι ρογούρς με ουκουρεπτα πεύρι τσοντακάνιδα. Μη βεσάλμε βιάμπακτ. Είμαι διερσχά, πύρμα η κνεβά του, πυρώνευα η κνεβά του. Ρογορτσάρι, δάτσα γρούλι του, άρα σαμάρτ λιανάτ, το μαρόβασι, αγμοσένιλι, υπεριόδη, τρό, ρατ, σχολά, τσουενγκάργα, γουάξο. Είμα κολλά με ουτσέβ σε εσέτη τρε, αντά, εσέτη, ασέτικο, σαμάρτλη. Αγαπητοί μου, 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 Ρόμελμας, Ρόμελσας, Ρόμελμας, Αλβάτ, Ζαλιάν, Τούλι, Σακμέ, Γαμουίτζια. Τόρμετι τσέλι γαουίδα. Τόρμετι τσέλι. Και σμήτε σέγι, αι, δετάλε μπισε, έτσι λέμπα, ράγατσα μέτσι και αρμαξόδες. Ράτσι έχεπα ο Κρουάσουλς. Ο Κρουάσουλμα, ταϊτσκο, σεμούσουλα. Τέταχ πέπτη, σεμούβιδα, μαγραμ. Ο Κρουάσουλι, Αλβάτ, ώρι του είσαι, τσέν, γαουίτ, έρθει τσέλι τσάδι, τέτοιμη σαν προσέση. Ερთი წელიწადი ჩვენთან იდგა ჯარი. Რომელ იყო დასაწყისში ოქროაშვილი. შემდეგ ეს უკვე მე ვერ ავიღებ ვერც პროგატივას, პრეროგატივას, ვერც პროკურატურისას. კიდევ ამ პრობლემას 12 წლის სიანდელი სახლი გამოძებას ერ არის. Და ვერც კიდე ახლა ამ პასუხისგებლობას რო თქვა, ვინ არის პასუხი? ვინ არის დამაშავე და ვინ არის? იყო გენერალური პროკურორი. ბოლოს იყო ადეიშვილი. Με βερτσαβέρευε πρερογατίο, εσύ, προκουρατούρα. Τόρμετ μη σχέμωσλα, κάμερε, εσύ, τι βατώ. Σχέμωσλα, η ο, ο κρουασούλη δρό, χολοτ, πρόσεση, δαμτάωρε, μπαράτσι, έχεβα ε. Πύρμα μιζαραλά, αθεολογίτ μιλιονεύει, καγκουατσέρε. Δάιντρο, δάιντρο, ράδγαν μιχτέντα, γαϊγεστρο, ჩვენ არ ვიძლეოდით, არც ცილებს. Და არც ვითანამშრომლებდით და იგივე ტელევიზია უნდა ყოფილიყო დამოუკიდებელი, როგორც ახლა იქნება და არის და დაუმორჩილებელი, ასე ვთქვათ, გარკვეული პარტიული ზედამხედველობის ქვეშ ვერ მოხდებოდა. Ამის შემდეგ ახლა ვინ შემოვიდა თავში და ბოლოს რაც მოხდა ბოლოს არა ეს როცა დამთავრდა ამ მთელი დაზარალების შემდეგ მაშინ იყო ადეიშვილი. Ადეიშვილი იყო მაშინ. Ესე იგი, როდის რა იყო, როგორ იყო, მე ვეცდები, რომ დღევანდელი დღის გმირი აგრეთვე ჩვენ ყავს იბერია, რა ტელევიზია. Და ვეცდები, რომ აგერ
ვახოთ ესე იგი დაჟინებით მთხოვს რომ ეს მექნება მე რა ქვია მაგას ვახო რა გაგვექნება პრიორიტეტში პრიორიტეტში მაშინდელი პროკურატურა ხონდა წარმოადგენები იყვნენ თუ არა ჩართულები შემოსვლამდე რომ მე არ ვიყავი პირადად ასე მე ჩემთვის ძნელიც იყო რომ ეთქვათ ახლა რომ წილე მომეცი და ასე საბაზროდ არ ვიყავი მე ჩემთან პირადად არ მიდიოდა მოლაპარაკებები. ერთიცოსი ლაზაძე ილაპარაკებს დაღარჩენ დეპუტატები მადლობა. დევონელი აგრეთვე დღის გმირი არის იბერია ტელევიზია, ხოს მე ვზათავარ. ეს არის ბრიფინგი. ბრიფინგი რა არის? ამის ბრიფინგი. გააკეთეთ განცხადება და მადლობა. ბრიფინგი არის, რომ გავაკეთე. მოგილოცეთ ყველას, მოულოცე მოსახლეობას. პირველ რიგში მხარდაჭერისთვის ან აურასთვის, რაც ეს ყველაფერი მოიტანა, მთავრობას, რომ ასრულებს მის დანაპირებს, პროკურატურას, მადლობა. თუმცა პატიმრობაში არავინ არ არის და გიორგი ლაცაბიძე არის თავისუფლება. არ ვიცი მე ეს პატიმრობაში დასჯა, მე ვიცი რომ უნდა გამოვლინდეს დამნაშავე და მე რას მიუჟიან, დაუშვებენ თუ რა ვიცი რას მიუჟიან ეს ჩემი პრეროგატივა არის. ხოშვილი არის დამნაშავე მათ შორის. რომელმაც დაიწყო. ვინა ვინა? ხოშვილი. რომელიც შეძლებს ეს ის შედეგი რა ცელული. კი ბატონო. მადლობა. მომავალ შეხვედრამდე დღეს შევხვდებით ჩვენ და პრიორიტეტში. პრიორიტეტში შევხვდებით, გელოდებით, რა ვიცი თუ იქ კითხვა, ალბათ მაგო. ვასაზე. მეყურეთ. დიდი მადლობა. მე არ მონაწილეობდი მოლაპარაკებაში. ისთან მიდიოდი მოლაპარაკება და რა სიტყვა მონაწილეობდი? ანუ სთავაზობდნენ რამეს. რეგულაცია გამოძიება და ვიცოთ ხო? არა, თქვენ თუ არ მიდიოდა, მაშინ ვისთან მიდიოდა მოლაპარაკება და რა სთავაზობდნენ? ან რას ხო? არის გამომძიების პრეროგატივა. ბატონო ზედა, თქვენ თან, თქვენ კარგი მართულებით. თქვენ თან, თქვენ კარგი.